ბევრი სტუმარი ყავს და რა თქმა ბევრი ახალი სიმღერა დაპრემიერდება ექსკლუზივის სახით. მოკლედ ეს სიტყვა გვიყვარს ჩვენ. სულს წარმოგიდგინოთ ალბათ ვინც ახლა გვიყურებს, მიხვდებოდა თუ ვინ არის ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი, მომღერალი ზუკა ხუციშვილი. მოგესალმები, ზუკა. მოგესალმები. საღამომშვიდობის, როგორ ხარ, როგორ განწყობაზე იმყოფები? შვენივა, პირველ რიგში დიდი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, ყოველთვის ძალიან მიხარია აქ ყოფნა. მეც ასევე ძალიან მიხარია შენი სტუმრობა და ესე იგი ორმაგად ბედნიერი ვარ იმით, რომ დღეს ფაქტობრივად ორი სიმღერა გაჟღერდება ახალი შენი შესრულებით და ეს არის ძალიან კარგი, ანუ ცოცხალი შესრულებაც გვექნება. ეხლა მოდი გითხარი, როგორ ხარ, რა ხდება შენსკენ, კარგი, საინტერესო, რა სიახლეებია? შვენივრად დიდი მადლობა. იცით, რაღაცა ამ ბოლო პერიოდში ცოტა გავაქტიურდი, იმიტომ რომ როგორც მოგეხსენებათ, გიოს მერე ძალიან ბევრი გეგმა ქონდა გიოს და რაღაც სამწუხაროდ ვერ მოასრულა. და შენაპირებ რო განახორციელო ეს გეგმები? აუცილებლად, რაღაცა მე ვიცი რომ ეს მას უნდა და ხრა კიდევაც და აუტმე არ მიუცემ უფლებას რომ გიოს სიმღერებმა დაიდონ ტვერი და ამიტომ აუცილებლად გავაგრძელებ, დავამთავრებ მის ულამაზეს პროექტებს და რა თქმა უნდა პირველ რიგში იმედი მაქვს რომ მსმენელებს არ გაუცრუებ იმედებს. ძალიან კარგი, მიხარია და ამ პროექტში რამდენი სიმღერა შედის? ანუ უკვე არის ხო ზოგადად აწყობილი? სადღაც 20-დან 30 სიმღერამდე არის, რომელიც სერიოზულად იყო გაკეთებული და ანუ ბევრი არის რაც ვერ მოასრო. ამიტომ ყველაფერს გავაკეთებ მე იმისთვის, რომ ერთად რომ სტუდიაში მუშაობ ხოლმე აი ამ სიმღერებზე. და ძალიან გვერდზე გვიდგანან გიოს ბენდის წევრები, ზურა მახნიაშვილი, ელენე ვახანია, მიშა ჩეკურიშვილი, რომლებიც აი ფაქტიურად, რა ვიცი, გიოს ბოლო პერიოდშიც ერთად იყვნენ, ძალიან ახლობლები არიან ჩვენი და ზურა მახნიაშვილის ძალიან დიდი ნიჭით და მისი სიმღერებითაც, მისი მუსიკით ზურა მახნიაშვილთან ძალიან ხშირად ვიკრიბებით და ვცდილობთ რომ რაღაცა გავაგრძელოთ ეს ლამაზი საქმე. ძალიან კარგი, ძალიან კარგი კეთილ საქმეს ემსახურები შენ და გიოს ნამდვილად გაუხარდებოდა ის რომ ეს ყველაფერი დღის შუქს იხილავს და მსმენელი მაყურებელი იხილავს და მოისმენს აი ამ პროექტს რომელსაც ჩვენ განახორციელებ. მოდი ახლა გითხარი რომ სიმღერას წარმოგვიდგენ, ცოტა იცი აგიყურებ, ახლა გიყურებ და აი ბავშობა მახსენდება, იმიტომ რომ ჩემი ბავშობა ჩიორა ჩიტო ზუკა ხუციშვილი. ახლა რომ სიმღერას წარმოგვიდგენ, მე ვიცი ეს სიმღერა ახალია, ხომასია. სიმღერას გიცხრათ ცოტა უღელავ ეს რადიოში ცოცხლად სიმღერა ესე ან მიმღერია. პირველად დღეია, ნუ ხო? ფაქტობრივად რადიოში ცოცხლად, მე მგონი არ ვიცი ბავშობაში თუ იყო რომ დამავიწყდა რამე, არამედ აი ზოგადად ბავშობაში საერთოდ არ უღელავდი. ახლა არის აი ბევრად მეტი პასუხისგებლობა აკა ეხლა რომ ათვიცნობიერებ რა არის რამ ხელა პროექტს მოკიდე ხელი კი ბატონო და ბავშვობაში უნდა წა ეხლა ბავშვობაში ალბათ მამიკოსი მედი ვქონდა ხო ოჯახის წევრების მაგრამ არა უშვის დაარწმევ თავს დარწმუნებული ვარ ეს არის ლილი კორნემსაძის უმამაზესი სიმღერა რომელიც ზეც გიოგიჟდებოდა და უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოასრო ეს ახალი არანჟირება გაუკეთა ზურა მახნიაშვილმა და რაღაცა სუნდოდა ამ სიმღერის ჩაწერა ეკა კვალიაშვილი ასრულებდა ამ სიმღერას როგორც ყველა მიყარხარხოულებრივად კი კი ნანა ცინცაძის ტექსტი ლირიკოს ნემსაძის უმამაზის სიმღერა და ახლა შენ წარმოგვიდგენ ამ სიმღერას ესე იგი ახლა ვისაუბროთ უკვე იმ სიმღერაზე რომელიც დღეს დაპრემიერდება ჩვენს ტალღაზე და ჩვენს მსმენელებს მიეცემათ საშუალება უკვე მოითხოვონ ეს სიმღერა ხო და მე როგორც ვიცი ამ სიმღერის რომელიც ახლა შესრულდა აუდიო ვერსიაც არსებობს ხო და ძალიან მალევე უკვე შემდეგ უკვე ესეც დაპრემიერდება და მოგვეცემა საშუალება იმის რომ ესეც მოვისმინოთ. კარგი, აი დღეს რომ სიმღერას ვაპრემიერებთ და ვის ეკუთვნის და როგორი ისტორია აქვს ამ ახალ სიმღერას? რა არის ეს არის ძველი სიმღერა, ეს სიმღერა ბევრმა იცის ძალიან, მაგრამ ტექსტიც შევცვალეთ, ქართული ტექსტი არის, რუსული იყო ადრე, მაგრამ ნუ ჯობია ხა რა თქმა უნდა ქართული ლამაზი ტექსტი არის ძალიან. თემურცხილაძის ულამაზესი სიმღერაა, რომელიც, რა ვიცი, იმედია ხალხს მოეწონება ჩემი შესრულებით, განახლებული ვერსია არის და ასევე ტექსტიც აქვს შეცვლილი. ამიტომ ცოტა რაღაცა ცვლილებები არის, ხო? დიდი ცვლილებები. თუ აა გასაგებია. ცვლილებებია და რა ვიცი, ნახოთ აბა. სად შეიძლება სიმღერა? ესეც ზურა მახნიაშვილთან. ზურა მახნიაშვილთან მუშაობ, ესე იგი აქტიურად როგორც მივხვდი, ხო? აღარ უნდა კითხო, სად შეიძლება? რატო შეიძლება? და ისთვის. კარგი, სატელევიზიო პრემიერებს რაც შეეხება და ვიდეო რგოლებს აი ამ ხრივ რას გეკმაოთ? გარდა იმისა, რომ ეს ახალი პროექტი იქნება, აი როგორი იქნება შეფუთული? იცი რა არის, ანუ მე ყოველთვის ამას ვიძახი, რომ არ მინდა სიჩქარე, ძალიან მინდა რომ ყველაფერი იყოს ხარისხიანად, კარგად იყოს, ამიტომ რამოდენიმე კონცერტი
კონცერტი არ მაქვს ხოლმე თვეში, თუ გავაკეთებ ერთს, გავაკეთებ აუცილებლად კარგს და ასევე ძალიან მინდა რომ ვიდეო რგოლი გადავიღოთ ბენდთან. იცი უკვე რომელ სიმღერაზე შეიძლება მოხდეს ვიდეო რგოლის გადაღება? კი, რამოდენიმე სიმღერა არჩეული გვაქვს, მაგრამ ეხლა არ მინდა რომ ტყუილი გამომიდეს. ხო, კარგი, არ მოგვატყო. კარგი, უნდა გადავწყვე რაღაცა. არ მომატყო. კი, კი, ამიტომ ჩემთვის თავარია რომ ანუ იქნება ესე იგი კლიპებიც, ვიდეო რგოლი, ანუ და შესაბამისად იქნება სატელევიზიო პრემიერებიც იმ სიმღერებზე რომელიც შეიქმნება. აუცილებლად. ეხლა აპრილში არის ქართული დღეები თურქეთში, კაპიტან პლუსი აკეთებს კომპანია, რომელიც ყოველ წელს ტარდება. ანუ თურქეთში ტარდება ხოლმე? თურქეთში ტარდება ხოლმე ქართული დღეები. და საათ კონკრეტულად? ხო, სიმართლე გითხრა. როგორც ინება ჩემ კითხვებზე, ყველაფერში გაცივდე. საათ. არა, უბრალოდ არ მახსოვს მართლაც, ხოლმე ჩავიხედე. შეუძლია ნებისმიერ ადამიანს ამოვიდეს, ეს იქნება ლელა წვა, არ მინდა რომ გამორჩეს ვინმე, ქართული მომღერლები ჩაუდგა. ანუ უკვე შედგენილია ეს ჯგუფი მომღერლები? ხუთი დღის დღე იქნება, კონცერტები იქნება ყოველ დღე, სხვადასხვა მომღერალს ექნება. მე ვიცოდი რომ ისრაელში იყო მსგავსი ქართული დღე, მაგრამ თურქეთში თუ იყო არ ვიცი. სოფლიოში აკეთებს, აი წელს რაღაც კაპიტან პლუსი თურქეთში აკეთებს ხოლმე და რაღაც ძალიან ლამაზი საღამოები გამოვა და პირველად მიდი ხარ შენ? მე ხო, აი გიო იყო ხშირი სტუმარი, ძალიან ლამაზ საღამოებს აკეთებდნენ და რაღაცა წელს ძალიან დიდი პასუხისგებლობა დამაწვა თავზე და არ მინდა რომ და რამდენი სიმღერი წარგები, ანუ ბენთან ერთად მოგიწოს რატო გეცინ? არა, არიცი. არა, ვიცი, ვიცი. კი, კი, ანუ მთლიანად კონცერტს გავაკეთებ აუცილებლად. ანუ მარტო შენი კონცერტი. ერთი დღე იქნება, კი. ანუ რამოდენიმე შემსრულებელი წახვალთ მე როგორც მივხვდი და იქნება რაღაცა ისეთი, ხო? შემსრულებელიც იქნება, მოკლედ ძალიან დიდი ამბავი იქნება და იქაც მოკლედ ჩემთვის ერთგვარი ძალიან დიდი გამოცდილება. ეს არის ზაფხულში. კი, კი, 17 აპრილს იწყება ხუთდღიანი ტური არის ყველასთვის, ვისაც უნდა წამოს. აა, შეგიძლიათ ესე იგი რომ აქედანვე გამოყვეთ რაღაცა გარკვეული. ყველა ის ადამიანი, ვისაც სრული ექნება. ძალიან კარგი. კიდევ რაიმე ისეთი გასულითი კონცერტები ხო არ არის დაგეგმილი? აი, ის რა არის? აი, რაც ვიცი უკვე. ჩემთვის ახლა მინდა რომ აი შეუფუთო ძალიან ლამაზად ის პროექტი, რაც დასამთავრებელია და ყველაზე ჩემი მიზანი არის რომ საზღვარს არ გავწდე. უბრალოდ ესე დაემთხო, ახლა იქნება ძალიან ლამაზი პროექტი თურქეთში, მაგრამ ჩემს თავარია რომ რეგიონებში გავიდე, ბევრ ხალხს მოვესიყვარულო, ბევრ ხალხს მოაფერო და რაღაცა იმედია ხალხსაც მოეწონება ეს ლამაზი სიმღერები. აი, მე დარწმუნებული ვარ რომ კი მოიწონებათ. ახალი სიმღერის სახელწოდება ყოფილა ნაცნობ ნაპირთან. ეგეც სადღაც 15 წუთის წინ გადავწყვეტეთ სიმღერა. აა, ერთი შეარჩიეთ მე, რატო არ მკითხეთ? იქნებოდა მეც კონდა ჩემი ასე. კი, ახალი ტექსტი, ამიტომ ძალიან ლამაზი ტექსტია. ანუ ირინა სანიკიძეს ეკუთვნის. ირინა სანიკიძის ლამაზეს ტექსტია, რომელიც რაღაცა მართლა რთული იყო სახელის არჩევა, იმიტომ რომ ძალიან მართლა კარგი ტექსტია, ამიტომ იმედი მაქვს რომ სახელიც გამართლებს. სახელიც და სიმღერაც გამართლებს, მე დარწმუნებული ვარ. და გიოს გაუმართლებთ იმედებს.